20 ივნისის ანტისაოკუპაციო აქციაზე დაზარალებულები კი მიმართვას ავრცელებენ. მშვიდობიან დემონსტრანტები პრინციპულად არ ვეთანხმებით და ვგმობთ როგორც მმართველი პარტიის, ისე საპარლამენტო ოპოზიციის მიერ ინიცირებულ ამნისტიის კანონპროექტებს. 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით აღნიშნულია განცხადებაში. ამბობენ, რომ მათთვის არ იყო გასაკვირი ის, რაც ოცნებამ ჩაწერა პროექტში, თუმცა ვერც ოპოზიციის ვერსია უძლებს კრიტიკას. დაზარალებულების მიმართვა და კრიტიკა ანა ბარათაშვილმა მოისმინა უფრო მეტი და ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. ანა, გისმენთ. დიახთეონა, ჩემთან ერთად იმყოფება სამოქალაქო აქტივისტი ირაკლი ფავლენიშვილი, რომელიც 20 ივნისის ღამის დაზარალებულია. მას დარბევის დროს რამდენჯერმე ესროლეს. ირაკლი, რომ გვითხრა თუ შეიძლება თქვენ განცხადებაში აკრიტიკებთ როგორც ქართულ ოცნებას, ასევე იმ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებსაც, რომლებმაც შარლ მიშელის დოკუმენტს ხელი მოაწერეს. აი, რატომ აკრიტიკებთ ორივე მხარეს? ჩვენ ვაკრიტიკებთ ორივე მხარეს, იმიტომ რომ როგორც ერთი კანონპროექტი ქართული ოცნების, ისე მეორე კანონპროექტი საპარლამენტო ოპოზიციის არ გვაძლევს იმის, ანუ არ გვაძლევს ხერ პირიქით გვიშლის და ფაქტობრივად აჩერებს ჩვენ სამართლებრივ დავალებებს, რომელიც თბილისში და სტრასბურგში ყოფს აღსრულებული, იმიტომ რომ თუ რაიმე თუნდა გასამართლებენ ადამიანები, რომლებმაც დაასახიჭრეს ჩემი მეგობრების და უამრავ ჟურნალისტების, მათ შორის ასეულობით ადამიანი, სწორედ რომ არის უფლებამოსილების გადამეტების მუხლი, რომელზედაც ცხადდება ამნისტია ოპოზიციის კანონპროექტის მიხედვითაც კი, და ამიტომაც ახლა მოდი რეალურად ვთქვათ, ანუ ჩვენ არ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, შევეგუოთ იმას, რომ უფლებრივი მდგომარეობა ჩვენ და ჯანმრთელობის მდგომარეობა გადაწყვეტოს პოლიტიკურმა კლასმა საქართველოში სრულიად გაუგებარი არგუმენტაციით, იმიტომ რომ ახლა კრიზისის განმუხტვას არ ჭირდება ნამდვილად ის, რომ ადამიანები დაზარალებულები, რომლებიც ანტისაკუთრო აქციაზე იდგნენ პატრიოტული მოტივით და შემდგომში დასახიჭდნენ, მანდამე მათ არ მიუცეს დაზარალებულ სტატუსი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს არ აქვს დაზარალებულ სტატუსი და მათი სამართლებრივი ბრძოლა არ მიუდეს ლოგიკურ შედეგებამდე. რეალურად ამ ორი კონფლიქტის შედეგად ეს შედეგი დგება, რაც არის პრინციპულად მიუღებელი ჩვენს კიდევ ხოლმეობ და პოლიტიკურ და სამართლებრივ ბრძოლას არ შევაჩერებთ, სანამ ჩვენ საწადელს არ მივახცევთ და ეს კანონის კანონპროექტები არ უნდა მოხდეს ამ ამის კანონპროექტების იმპლემენტირება რეალურ ცხოვრებაში. მადლობა ირაკლი. ამნისტიის შესახებ კანონპროექტის ორი ვერსია არსებობს, ეს არის ქართული ოცნების და ოპოზიციის. ქართული ოცნების ვერსია არის ცნობილი და მასში წერია, რომ ამნისტიის შეხება უნდა გადაწყდეს თავად ბრალდებულმა, ხოლო რაც შეეხება ოპოზიციის ვერსიას, ოპოზიციის კანონპროექტში წერია, რომ დამნაშავების ამნისტია უნდა გადაწყვიტონ დაზარალებულებმა. მადლობა ანა ბარათაშვილს, უსმენდით პირდაპირ ეთერში.